ძალიან გემრიელია. რა მოხდება შენს ორგანიზმში თუ შეჭამ კომბოსტოს მწნილს კვირაში რამდენჯერმე? კომბოსტოს მწნილი ძალიან სასარგებლოა ჩვენი ორგანიზმისთვის, რა თქმა უნდა ზომიერად მიღების შემთხვევაში. კომბოსტოს მწნილი ტრადიციული ქართული კერძია, რომელიც არა მხოლოდ გემრიელია, არამედ ჯანმრთელობისთვისაც ძალიან სასარგებლოა. კომბოსტო შეიცავს ვიტამინებს და მინერალებს, რაც ჩვენს ორგანიზმზე დადებითად მოქმედებს. ის მდიდარია C ვიტამინით, კალიუმით და მეგობარი ბაქტერიებით, რაც აუმჯობესებს საჭმლის მონელებას. კომბოსტოში არსებული პრობიოტიკები ხელს უწყობს ნაწლავის მიკროფლორის გაუმჯობესებას, რაც თავის მხრივ აუმჯობესებს სეროტონინის წარმოებას. სეროტონინი არის ბედნიერების ჰორმონი, რისი დახმარებითაც ჩვენი ორგანიზმი აწარმოებს ძილის ჰორმონს მელატონინს, რაც აუმჯობესებს ძილს. ნაწლავის მიკრობიომს მეორე ტვინსაც ეძახიან და ზუსტად მისი დახმარებით გამომუშავდება ბედნიერების ჰორმონების 95%. შემდეგში, როცა შეჭამ კომბოსტოს მწნილს, გახსოვდეს, რომ ის არა მხოლოდ გემრიელია, არამედ შენს ძილზეც შეიძლება ჰქონდეს პოზიტიური გავლენა. არ მიიღო ცალკე აღებული კომბოსტოს მწნილი, არამედ მიიღე ის სხვა საკვებთან ერთად. უმჯობესია სადილზე. გამოიწერე ჩემი ინსტაგრამი მეტი მსგავსი ვიდეოსთვის. ხოლო თუ გჭირდება ინდივიდუალური დახმარება, რომ დაიკლო წონაში ჯანსაღად, კონსულტაციაზე ჩასაწერად მომწერე პირადში და დანარჩენი უკვე იქ გავაგრძელოთ.